სოფიო ხორგონი ხარაგაულის მუნიციპალიტეტში ბიუჯეტის არამიზნობრივ ხარჯვაზე საუბრობს. რესპუბლიკური პარტიის წევრის თქმით, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები ვალდებულები არიან პარლამენტის წევრის შესაბამისი ტექნიკური საშუალებებით უზრუნველყონ, თუმცა ხორგუანის ინფორმაციით ამის ნაცვლად პარლამენტის წევრი ყოველთვიურად საჭიროების მიუხედავად ფიქსირებულ თანხას 833 ლარს იღებს. ხარაგაულის მუნიციპალიტეტის შესაბამისმა სამსახურმა ვერც პარლამენტის წევრის მოთხოვნა და ვერც ბიუჯეტიდან თანხის გაცემის დამადასტურებელი დოკუმენტი ვერ წარადგინა. Ჩვენ კონტროლის პალატას ვუგზავნით ინფორმაციას ხარაგაულის მუნიციპალიტეტის მიერ ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვის შესახებ, კონკრეტულად მაჟორიტარი დეპუტატებისთვის გამოყოფილი თანხის არამიზნობრივი ხარჯვის შესახებ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის ყოველთვიურად 833 ლარი, ყოველთვიურად 833 ლარს ურიცხავენ ამ დეპუტატს, ისე რომ ამ ფულის ხარჯვის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ არსებობს.